Sminda Antoniditi. Cina starbet velta shoris, upirvelesis, moses sitwisaebr, tvit sikdilamde, viguatsot sitsmindisatvis. Davitsvat tavi qovelgvari aratsmindebisagan, romelnic ar arian bunebisatvis damakhasiatebelni. Gansakutrebulat uptkhildet garqvnilebis sakmes. Angelosebi daetsnen და თავიანთი დიდებისა და პატივის მდგომარეობიდან დაემხნენ. რაკიღა მისეს საკუთარ თავს უფლება, მიეხედათ იმისთვის, რაც დაუშვებელი იყო. იმაზე უარესი არა არის რა, ვიდრე გულის თქმით უმზერდე დედაკაცს. დიაც და გამო მრავალნი დაიღუპნენ, ზოგიერთები მოკლულ იქნენ. Თავიანთი მეუღლეების გამო, სხვები თავიანთი დების მიზეზით, ზოგიერთები თავიანთი ქალიშვილების მიზეზით, ხოლო ყოველივე ამის საბაბი იყო არაწმინდა გულის თქმა. მონად ნუ გაუხდები უსაძაგლეს არაბუნებრივ ნებებს, ნურც სასირცხვილო გულის თქმებს, ეგოდენ საძულველთ ღვთის წინაშე. ღვთის სახელი დაიწერეთ გულთა თქვენთა ზედა, დე განუწყვეტლივ ისმოდეს თქვენ შიგნით ხმა, თქვენ ტაძარნი ღვთისანი ცხოველისანი ხართ. და სადგური სულიწმინდისა, არაწმინდა გულის თქმებით სუნებული ადამიანი ღვთის წინაშე ყოველგვარ შეგნებას მოკლებულ პირტყს ემსგავსება. უწყოდე, რომ სულში გიეს გულის თქმის ბუნებრივი მოძრაობა, მაგრამ იგი არ ამოქმედება თუგი ამაზე სულის თანხმობა არ იქნება, რამე თუ გულის თქმა მხოლოდ სხეულს აქვს შეთვისებული, მაგრამ არ მოქმედებს სოდვიანად და იძულებით. სულში ასევე გიეს სხვა მოქმედებაც, რომელიც განსვენებისა და ხორციელი ტკბობისაგან იბადება, სისხს რომ აღანთებს და აღიცვრის თავისი მოქმედებით. ამ მიზეზისა გამო ღვთიური მოციქული პავლე ამბობს: ნუ დაითვრებით ღვინითა, რომლითა არ სიბილწე. ასე უფალმა თავის მოწაფეებს მცნებად დაუდო: ებრძანენი თავთა თქვენთა, ნუ უკვეი დამძიმდნენ გული თქვენი, შვებითა და მრავლობითა ზორუნვითა ამისა სოფლისაითა. ამ ორი მოძრაობის გარდა არის მესამეც, რომელიც მოღვაწეებში ღვთის შურით აღიძვრება. მაშასადამე საჭიროა ვიცოდეთ, რომ ხორციელი გულის თქმების აღძვრა სამგვარია: ერთი ბუნებრივი, ხოლო ორი სხვა გარედან შემომავალი. ამ ორიდან ერთი უზომო ჭამასმიდან მომდინარეობს, სხვას ეშმაკები წარმოქმნიან. მაშასადამე ჩვენზეა დამოკიდებული ჩვენს თავისუფალ ნებაზე აღსრულება უკუგდება გულის თქმის მოთხოვნილებათა. თუკი ეშმაკის შთაგონებით მოხდება და ვინმე ცოდვით დაეცემა, დე აღდგეს იგი სინანულით, დე მოუხდეს მას, ვინც ერთი ცოდით დომილებაში შეყვანილი ცხვარის ხსნისათვის ამ ქვეყნად გარდამოხდა. უფლებდე ენასა ზედა და ნუ გაამრავლებ სიტყვას, რათა არა გაამრავლო ცოდვანი შენი. ხელი აიფარე შენს ბაგეებზე და ლაგამი ამოსდე ენასა შენსა. მრავალსიტყვიერი ადამიანი სული წმინდას თავის თავში სავანეს არ უტოვებს. ბოროტი, ნდომა ასხვაფერებს გულს და ცვლის გონებას. განაგდე იგი შენგან, რათა შენში დავანებული სული ღვთის არ განაწყენდეს. უფალი მანა მიფარავს შენ სულს, ვიდრე შენიცა ვენას შენსას. ყველა ცოდვა საძაგელია ღვთის წინაშე, მაგრამ ყველაზე მეტად საძაგელია სიამაყე გულისა. ღვიძარე ვიყვნეთ ჩვენი სულის ტაძარში,
კეთილი სიფხიზლე დავაწესოთ. თუ კი სიფხიზლეს იქონიებ, კეთილ მოწყალობ სულსა შენსა. სიფხიზლის მქონე უკვე ღვთის ტაძრადაა ქცეული. ნეტარ არს, რომელიც სიბძნის კარიბჭესთან ფხიზლობს. ფხიზელთა და მღვიძარეთა წინააღმდეგ ვნებებს არანაირ ძალა არ აქვთ. მას თურის ბოროტო მსაკვრობით, რომც დაეცეს ცოდვით, დაუყოვნებლივ წამოაყენებს მას სიფხიზლე და მღვიძარება. პირიქით უყურადღებოდა ზარმაცი, რომელიც არ მღვიძარებს ღვთის მსახურებაში, თუ კი დაეცემა ეშმაკისაგან ცდუნებული, ჩადენილ ცოდასაც კი ვერ დაინახავს. გული მისი გასასტიკებულია, იგი ქვას დამსგავსებია. იგი გახედნილსა და დაჭენებულ ცხენს წააგავს, რომელზედაც განუწყვეტლივ სხდებია მხედრები, ის კი ვერ ეწინააღმდეგება. ქალწულება დაუზიანებელი ნიშია, სრულყოფილი და გაუცვლელი მსგავსება. სულიერი წმინდა სხვებშეწირვა, სიმაღლე ადგილი, საიდანაც მოხერხებულა ჩანს უკიდურეს სრულყოფილებამდის მიმყვანებელი გზა. იგი უმაღლეს სათნოებათაგან შეთხსული გვირგვინია. სიკვდილი ჩასახლებულა მასში, ვისაც ენა ორლესული მახვილივითა აქვს. ასეც კავშირი მარადიულ სიკვდილთან შეუკრავს და ადგილი განუმზადებია ჯოჯოხეთში. ღვთისნების ამხსურლებელთა ცოცხალთა სამყოფელში მას სამკვიდრო არ ექნება. განიხილე და დარწმუნდები, რომ ორპირი ადამიანი ღუპავს თავის სულს, აფორიაქებს ნაცნობთა და მეგობართა. განხეთქილებაში აქვს საზოგადოებაში, ხელს უწყობს და თავადაც მონაწილეობს ყოველგვარი ბოროტების აღსრულებაში. გამუდმების ჩადის სივერაკეს მოყვასის მიმართ. ძმანო, საყვარელნო, განეშორეთ ორპირთ, ნუ დაუმეგობრდებით. მათთან დამეგობრებული იმავ დროს სიკვდილს დამორჩილებულია.